მოგწესდა sofifka. Მოკლედ, დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო ჩელენჯი. Და შესაძლოა ეხლა ეს ჩელენჯი არის ძალიან აქტუალური და გადაწყვიტეთ, რომ ჩვენც გადავიღოთ ეს ჩვენი ჩელენჯი. Და რა ქვია ამ ჩელენჯს? Blind, Mute და Deafy. ხო, ანუ ყრუ, მუნჯი და ისა ბრმა, ხო, მუნჯი და ბრმა, მოკლედ. მე ვიქნები ამ შემთხვევაში ყრუ. აი, მარი იქნება, მარი მოდი. ბრმა. მარი იქნება ბრმა და ნინი იქნება მუნჯი. ჩვენ დღეს უნდა გავაკეთოთ ბლინები ამ ჩელენჯთან ერთად, მოკლედ. დავიწყოთ, გოგოებო? დიახ. დავიწყოთ. მოდი, ახლა გავაკეთოთ ყურს მენები. აუ, მე სიმღერა უნდა ჩამირთოთ. მე ძალიან მომწონს ეს სიმღერა. მოკლედ, დავიწყოთ გაკეთება, კაცი. აქ ჩვენ გვაქვს კვერცხი. მარი, მოდი. ეს კვერცხი. ნახე რა მოყო. ასე, აია. რა? ნერი საწახვედი. კარგი. კვერცხი გვაქვს უკვე მეგობრებო. ახლა გვინდა შაქარი, მარი ჩაყარე. ფეცა. მოიცა, ხო, ეჯერ ეს დამოსვენ. ასკვიფოთ უნდა. მარი, ასკვიფავ. სანა მარი ქვიფავს.
ჩაწერა. ეს არის უკვე ერთი ცალი. უნდა გავსინჯო. ვეგანური ბლინი. Moglet მეგობრებო, ზოგი დაუწვით, ზოგი არ ვიცი, ზოგი ისა, ზოგი ესე ვერ მივხვდი, ანუ. ხო. ზოგი ვარ, გარედან არის დამწვარი და შიგნიდან არის უმი, რა ხდება არ ვიცი. აგერ მარი კიდე ყრის ამას, აკვია. შიგნით რაღაცებს. Moglet. ბალ ზოგი. ისიც რატო გამოვიდა ესეთი საშნელი ბლინები? იმიტომ რომ რძის ნაწარმის ჩამატება დაგვავიწყდა. Ნუ რას ვიზამთ? Კარგი, გავავრცელოთ ყურება. მაგარი ბლინებია. მეგობრებო, ეს ჩელენჯი დასრულდა. ჩემმა ყურებმა დაისმენა, ვაიმე, რა საშინელი მაიყო. ეს აიყო ვაფლი ჩემოვეთებული. ხო, ვაფლი გაიყო. მოკლედ. მეგობრებო, ჩვენი ჩელენჯი ამით დასრულდა. არ ვიცი მოგეწონათ თუ არა, კარგი გამოვიდა თუ არა ეს ვიდეო, მაგრამ ჩვენ მიხალისეთ რაღაც ამას ფოტო უნდა გადაუღო. აუ, ძალიან ისა რა ქვია, სახალისოა ჩელენჯი იყო. ეს იყო ჩელენჯი ყრუ, ბრმა და მუნჯი. და მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, თუ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, თუ თქვენთვის საინტერესო იყო, აიხელებ გას ვიდეოს. მეგობრებო, მოკლედ, მადლობა რომ უყურეთ. ნახვამდი ის ბლინებთან ერთად. ჩვენ გემრიელ ბლინებთან. ჩვენ უგემრიელეს ბლინებთან და ულამაზეს ბლინებთან ერთად გემშვიდობებით. აუ. და ლაიქი